შევიკრიბეთ ბათუმში ყველა ავტომოყვარული, იმიტომ რომ ამბოლო დროს ძალიან გახშირდა უბედური შემთხვევები და ყველას მოუწოდებთ, რომ იარო ნელა გაუფრთხილდნენ სიცოცხლეს, იმიტომ რომ ოჯახში გველოდება საყვარელი ადამიანები, გაუფრთხილდით სიცოცხლეს თქვენსაც და სხვის სიცოცხლესაც გაუფრთხილდით. ავტომოყვარულთა სახელით უსამძიმრებთ გარდაცვალებულების ოჯახებს, ვიზიარებთ მათ მწუხარებას. ამასთან ერთად მინდა თითოეული მძღოლისთვის, ავტომოყვარულისთვის იყოს მესიჯად, რომ ვიაროთ ნელა და გადავირჩინოთ ჩვენივე სიცოცხლე, ჩვენივე კეთილდღეობისათვის.